ჩვენი კომპანია შპს IC არის ოტისის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. ჩვენი და ზიგმას ურთიერთობა დაიწყო იმით, რომ მათ დაგვეკავშირდნენ და მოითხოვეს ჩვენგან, ასე ვთქვათ, ლიფტების გამფასება, რაზეც ჩვენ რასაკვირველია დავთანხმდით. მოვიდა ჩვენი ჯგუფი, აზომა ეს ყველა ლიფტები და გამფასებაც მივეცით. შესაბამისად, მათ ხარისხზე აიღეს აქცენტი და არა ვთქვათ რაღაც ბიუჯეტულ ლიფტებზე და ეს ჩვენთვის ძალიან გასახარი იყო. და ამით დავრწმუნდით, რომ პრემიალური ხარისხის მშენებლობას აპირებდნენ. ამის შემდეგ გადავწყვიტე, რომ შემეძინა ზიგმას პრემიულ ხარისხის კომპლექსში ბინა ჩემი ბავშვებისთვის, რადგანაც უკვე დარწმუნებული ვიყავი, რომ ხარისხი მშენებლობის და ასევე ლიფტების იქნებოდა პრემიალური. კომპლექსს აქვს იდეალური მდგომარეობა, არის მეტროსთან ძალიან ახლოს, ასევე ახალ ხიდთან, ბაგებზე გადასასვლელ ხიდთან არის ძალიან ახლოს და შეიძლება ვაკეში, ვაკის ტერიტორიაზე ძალიან მარტივად და სწრაფად მოხდე, ასე ვთქვათ, ჩემთვისაც იდეალური იყო, რომ ოფისში სწრაფად მოსულიყავი და იდეალური ადგილია ჩემთვის, როგორც ჩემთვის, ისევე ჩემი ოჯახისთვის. ასევე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ხედების ნაწილი, რაც ამ კომპლექსს არ აკლია და იდეალური ხედები აქვს, რომელიც ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. და ასე ვთქვათ, აივნის ნაწილიც ძალიან მომგებიანია, რადგან სტუმრების მიღების დროს ხედები უკეთესად გამოჩნდება და ასე ვთქვათ, გამოსაყენებადია ეს აივანიც. ასევე ძალიან მომხიბვლელი არის ზიგმა საბურთალოს პრემიუმ ხარისხის საცხოვრებელში, მისი საფასადე სისტემას, ფასადი, ასევე გამოირჩევა საუკეთესო აუზით, მრავალფუნქციური ადგილებით, სადაც შეიძლება რომ როგორც სტუმარი მიიღო, ასევე თვითონ მაცხოვრებელმაც დაისვენოს. ფიტნეს დარბაზიც არის ორი ტიპის, რაც ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ყველას ჩემ ახლობლებს და მეგობრებს, ვინც მენდობა ამ სფეროში, ურჩევ, რომ შეიძინოს ბინა ზიგმა საბურთალოს პრემიუმ ხარისხის კომპლექსში.